Now that I'm going, of course, how hard it's going to be to leave Georgia. Appreciated not only for my side, for the whole nation, and for bilateral cooperation with our country. Turkish Selçuk'tan Konda Şehvedra, sadats çuen kideu ertxel mas gaçeuli sakmianobistvis didi madloba gadauxadet is tavisupleba musulebebs asrulebs sakartveloshi ჩვენ ამ წლების განმავლობაში, როდესაც მასთან თანამშრომლობდით სხვადასხვა უწყებებშიც, მათ შორის და განსაკუთრებით თავდაცვის უწყებაში, გძნობდით მისგან მაქსიმალურ მხარდაჭერას. მე განსაკუთრებით ხაზგასმით აღნიშნავდი გონიოში მომხდარი ინციდენტის შემდეგ თურქეთის პრესიერ რეაგირებას, სადაც მას განსაკუთრებული წვლილი მიუძღვის. მე აღნიშნავდი ასევე ძალიან კარგ ორმხრივ თანამშრომლობას ჩემს კოლეგებთან ბოლო ერთი წლის განმავლობაში, სადაც ასევე ბუნებრივია ელჩმა დიდი როლი ითამაშა. ამიტომ ამ შეხვედრის ფარგლებში დღეს კიდევ ერთხელ, როგორც მას პერსონალურად, ისე თურქეთს, როგორც სტრატეგიულ მეზობელ ქვეყანას ჩვენთვის, მადლობა გადაუხადე ამ კარგი ნაყოფიერი თანამშრომლობისთვის და გამოხატეთ კიცე სურვილი და პრინციპული დამოკიდებულება ჩვენი მეგობრული თანამშრომლობის კიდევ უფრო გაძლიერებისა მომავალში. დავასრულე ჩემი რამდენიმე წლიანი საქმიანობა საქართველოში და საქართველოს მინისტრთა კაბინეტის წევრებს ვემშვიდობები. დღეს ჩემს მეგობრებთან, ბატონ ლევან იზორიასთან და მის მოადგილესთან, ქალბატონ ლელა ჩიქოვანთან გამოსამშვიდობებლად მოვედი. ამდენი ხნის განმავლობაში ძალიან ნაყოფიერი და წარმატებული თანამშრომლობა გქონდა. საქართველოსა და თურქეთს თავდაცვის სფეროში შესანიშნავი თანამშრომლობა გააჩნია, მაგრამ პერსპექტივაში მთელი რიგი საკითხებია, რომლის რეალიზებაც მომავალი თვეებისა თუ წლების განმავლობაში მოხდება. ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობის მაგალითს მოვიყვან. სამი კვირის წინ თურქეთის თავდაცვის მინისტრი ბათუმში იმყოფებოდა, რომელმაც ქართულ კოლეგასთან ორმხრივი შეხვედრა გამართა. ამავე დროს მონაწილეობდა ბათუმში გამართულ თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენციაში. ის ბათუმში სამი დღე დარჩა. ეს იმ დროს, როდესაც საკმაოდ დატვირთული სამუშაო გრაფიკი ჰქონდა. შემდეგ თურქეთის რესპუბლიკის შეიარაღებული ძალების გენერალური штаბის უფროსი თბილისში სამხრივ შეხვედრაზე დასასწრებად იმყოფებოდა. ასე რომ ჩვენ ძალიან ბევრ საკითხში ვთანამშრომლობთ. ეს არის ორმხრივი თუ სამხრივი ფორმატი, ასევე რეგიონული განვითარების კუთხით. საუკეთესო კომუნიკაცია გვაქვს სამხედრო განათლების წვრთნების ურთიერთთავსებადობის კუთხით, ასევე რეგიონული განვითარების ანალიზის თვალსაზრისით.